9 აპრილს ოკუპირებული სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო პარლამენტმა დე-ფაქტო საპრეზიდენტო არჩევნებით ჩანიშნა. არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე ოკუპირებული რეგიონის დე-ფაქტო ლიდერმა ანატოლი ბიბილოვმა რუსეთის შემადგენლობაში შესვლის სურვილის თაობაზე განაცხადა. აღსანიშნავია, რომ ანატოლი ბიბილოვი პერიოდულად ცდილობს ქართული მხრიდან მომავალი თითქოს და საფრთხეებისა და პროვოკაციების საკითხის გააქტიურებას. რა გავლენა იქონია რუსეთ-უკრაინის ომმა აფხაზურ და სამხრეთ ოსურ განწყობებზე? ამ თემას მიმოვიხილავთ დავით ბრაგვაძესთან ერთად. ის საქართველოს უსაფრთხოების პოლიტიკის ინსტიტუტის დამფუძნებელია. დავით შემოგვიერთდება. გამარჯობა დავით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. დავით, საღამოშვიდობისა, როგორ გესმით ჩვენი? საღამოშვიდობის, კარგად მოგესალმებით. გამარჯობა კიდევ ერთხელ. ჩვენ საუბრობთ სამხრეთ ოსეთში მიმდინარე პროცესებზე, ოკუპირებულ სამხრეთ ოსეთში მიმდინარე პროცესებზე და დე-ფაქტო საპრეზიდენტო არჩევნები ახლოვდება და ამის პარალელურად იზრდება რიტორიკა იმის შესახებ, რომ შესაძლებელია იქ საუბრობენ, რომ საქართველოს აგრესია, თქვათ, აგრესიული ნაბიჯები დაიწყოს ოკუპირებული სამხრეთ ოსეთის მიმართ. საინტერესოა, რა ურთიერთკავშირია სწორედ ამ პერიოდში და ზოგადად სამხრეთ ოსეთში დღეს რა ხდება აი ამ კუთხით? ხო, არჩევნები არის 10 თებერვალს ჩანიშნული. პრინციპში ალბათ კონკურენტო კანდიდატი ამ მოცემულობაში მოქმედი ლიდერი სეპარატისტული ხელისუფლების ანატოლი ბიბილოვი. რა შეეხება იმ რიტორიკას, რომელიც იქ ტრიალებს, ალბათ ეს სიახლეს არ წარმოადგენს არც ჩვენთვის, არც ჩვენ მაყურებლებისთვის, რომ საქართველოს მხრიდან მოსალოდნელ პროვოკაციებზე, მოსალოდნელ თავდასხმაზე სამხრეთ ოსეთში მუდმივად საუბრობენ და ეს საუბარი არ ხდება მხოლოდ იქაური ასე მართველი ძალების მხრიდან, არამედ ოპოზიციის მხრიდან. ეგრეთ წოდებას ერთგვარი კონსენსუსია ცხინვალში პოლიტიკურ წრეებში შექმნილი იმის გარშემო, რომ მუდმივად უნდა ემზადონ ასე ვთქვათ საქართველოდან გარკვეული სამხედრო აგრესიისთვის. შესაბამისად ამ კუთხით რაც ახალი არ ხდება, განსაკუთრებით იზრდება ხოლმე ეს რიტორიკა წინასაარჩევნო პერიოდში. აქ უფრო ცოტა სხვა კუთხით არის ყურადღება გასამახვილებელი, განსაკუთრებით და ალბათ გექნებათ ამაზეც კითხვები, განსაკუთრებით არის გააქტიურებული უკრაინის ომის ფონზე საუბარი სამხრეთ ოსეთის რუსეთთან შეერთების საკითხზე. დიახ, დავით, სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით საინტერესოა, რამდენად რეალისტურია და სამართლებრივად რა სახის ძალა შეიძლება ჰქონდეს, თუ კი მოხდება, ჩატარდება რეფერენდუმი და მოხდება მსგავსი ფაქტი? ხო, სამართლებრივად არანაირი. ეს თავიდანვე შეგვიძლია მკაფიოდ განაცხადოთ, რომ ოკუპაცია აღიარებული არა მხოლოდ საქართველოს მხრიდან, არამედ ჩვენ გვაქვს საერთაშორისო სასამართლოს გადაწყვეტილებაც, გვაქვს მთელი რიგი რეზოლუციების, რომლის მიხედვითაც საქართველოს ტერიტორიების ოკუპაცია აღიარებულია, რომ ეფექტურ კონტროლს ახორციელებს იქ რუსეთის ფედერაცია. შესაბამისად ვერანაირი სამართლებრივი ძალა იქ ჩატარებულ რეფერენდუმს ბუნებრივია ვერ ექნება. თუმცა რა რუსეთი ცოტა სხვანაირად უყურებს ხოლმე ასეთ საკითხებს, ჩვენ ნახეთ კიდეც განცხადება დუმის რუსეთის სახელმწიფო სათათბიროს დსთ-ს საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარისგან კალაშნიკოვისგან, რომელიც ხშირად ხვდება ხოლმე ქართულ პოლიტიკურ გარკვეული პოლიტიკური ძალების წარმომადგენლებს მოსკოვში, რომ იურიდიულად ასე ვთქვათ ეს პრობლემას არ წარმოადგენს, თუმცა ეს არის მოსკოვის თვალთახედი. მე მაინც მგონია, რომ მოცემულ ვითარებაში, როდესაც უკრაინაში შეიძლება ვთქვათ, რომ კატასტროფა განიცადა რუსეთმა იმ კუთხით, სტრატეგიული კუთხით, იმიტომ რომ ვერ შეასრულა ის მიზნები, რაც მას იქ ჰქონდა, ეს დღეს უკვე ძალიან ნათელია. ეს არის რაღაც შეიძლება, ოღონდ ეს ცხადია, ვერ იქნება უკრაინაში განცდილი კატასტროფის საპირწონე ცხინვალის მიერთება, მაგრამ შეიძლება ამაზე წავიდეს, მიუხედავად იმისა, რომ ლოგიკურად თითქოს არაფერი მოასწავებს იმას, რომ დღეს რუსეთს რამეში სჭირდება ცხინვალის მიერთება. დიახ, დავით, აი ამ საკითხში მინდა ჩაგეკითხოთ, სწორედ თქვენ დაიწყეთ საუბარი, ერთია რეფერენდუმის გაცხადება, რომ სულ, თუმცა მეორეა რუსეთის ფედერაციის მზაობა. ჩვენ გვაქვს ის განცხადება, რომ ისაუბრეს, როდესაც რუსეთიდან წამოვიდა საუბარი სწორედ აფხაზეთში
და ასევე სამხრეთ ოკუპირებულ ტერიტორიებზე მოკლედ დაფინანსების შემცირებასთან დაკავშირებით და ესეთი აზრიც კი გავრცელდა, თქვენ თვითონ მოიპოვეთ, ესე ვთქვათ, ხელი შეუწყვეთ ინვესტიციებს და თავადვე უნდა არჩინოთ საკუთარი თავი, მოკლედ რომ ვთქვათ, აი ამის ფონზე ეხლა ოკუპირებული ვთქვათ საფრანგეთ ოსეთი რა ვითარებაშია და მარიონეტი ბიბილოვი რას აპირებს მოკლედ ამ განცხადებების ფონზე. ა ძალიან სწორი კითხვაა და ძალიან სწორი აქცენტია დასმული თქვენი მხრიდან. ეს მართლაც ასეა, რუსეთის ფედერაცია ნუ ცოტა ცინიკურიც კი იყო ის განცხადება, რაც გავრცელა ოკუპირებულ ტერიტორიებთან მიმართებაში, რომ რაღაც სანქცირებული რუსეთი რო აფხაზეთს და ცხინვალის რეგიონს მოუწოდებს უცხოელი უცხოური ინვესტიციების მოზიდისკენ, ეს ცოტა ირონიული ამბავიც არის. თუმცა ეს საფრთხე საქართველოს ოკუპირებულ რეგიონებს ნამდვილად ემუქრებათ, იმიტომ რომ აფხაზეთის შემთხვევაში 80%-ზე და ცხინვალის შემთხვევაში თითქმის 100% ადგილობრივი ბიუჯეტის ივსება დოტაციებით მოსკოვიდან. შესაბამისად, დაფინანსების შემცირება პირდაპირ ნიშნავს ფინანსურ დანაკარგებს ადგილობრივი რეჟიმებისთვის. ცხინვალის შემთხვევაში განსაკუთრებით ძალიან ცოტა ხდება ამ ფულიდან მოსახლეობაში, ეს მთლიანად ილექება ადგილობრივი კრიმინალების ჯიბეებში. შესაბამისად, რუსეთის გარკვეულ წრეებშიც, ჟურნალისტურ წრეებშიც, მათ შორის ყველაზე ცნობილი ჟურნალისტი, ასე ვთქვათ, მაქსიმ შევჩენკოა, რომელმაც პირდაპირ დასვა ეს აქცენტი, ძალიან ლოგიკური აქცენტი, რომ ცხინვალის რეჟიმის ერთადერთი მიზანი ახლა არის, რომ არ დაკარგოს საკუთარი შემოსავლები და ამიტომ სურს რუსეთთან მიერთება, იმიტომ რომ რუსეთი ვეღარ შეძლებს იმ დოზით რჩენას ამ ტერიტორიის და ადგილობრივი რეჟიმის. შესაბამისად, თუ ის აღიარებული იქნება რუსეთის ნაწილად, დაფინანსებაზე უარის თქმა მოსკოვს გაუჭირდება და იზოლებულიც იქნება, ეს ფინანსური წყაროები მოიძიოს. თუ არ იქნება რუსეთის ნაწილი და იქნება ეს ეგრეთ წოდებული პარტნიორი სახელმწიფო, შეიძლება დაფინანსება შეუმცირდეს. ამიტომ ეს ლოგიკა აქ არის. თუმცა აქ არის მეორე ლოგიკაც. არჩევნების წინა პერიოდში ეს თემა ყოველთვის აქტიურდება. განსაკუთრებით ბიბილოვი ამ თემის ადვოკატირება სულ ახდენს და ამ კუთხით განსაკუთრებული სიახლე არ არის. მას არჩევნების წინ დაჭირდა დამატებითი ხმების მობილიზაციისთვის ამ თემის გააქტიურება, იმიტომ რომ ეს არის თემა ცხინვალში, რომელსაც ოპოზიცია, ასე ვთქვათ, ვერ უარყოფს. ვერავინ ცხინვალში ვერ ბედავს თქვას, რომ ჩვენ რუსეთთან შეერთება არ გვინდა. შესაბამისად, ეს იყო გარკვეული თვალსაზრისით წინასაარჩევნო ტექნოლოგიების კუთხით ძალიან მომგებიანი სვლაც ბიბილოვის მხრიდან, რომ მოდი რეფერენდუმი ჩავატარო. თუმცა ერთი რეფერენდუმი უშუალოდ ამ საკითხზე ჩატარებულია ცხინვალში და ჩატარებულია 92 წელს, ანუ როდესაც ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობა გამოცხადდა, ამ დამოუკიდებლობის გამოცხადებასთან ერთად გაჟღერდა რუსეთთან მიერთების სურვილი. თუ ძალიან პარადოქსული ამბავია, მაგრამ დამოუკიდებლობასთან ერთად დამოუკიდებლობის დაკარგვის სურვილიც ერთი და იგივე რეფერენდუმით არის გაჟღერებული ცხინვალის რეგიონში. ამიტომ ეს არის ისეთივე ძველი თემა, როგორც თავად სამხრეთ ოსეთის ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობა. ამ შეგვიძლია ესე მოკლედ შევაჯამოთ. ესეთი მოტივაციები არსებობს. ერთი მხრივ ფინანსური დანაკარგების შიში და მეორე მხრივ წინასაარჩევნოდ რაღაც გარკვეული ელექტორული რესურსის მოზიდვის ფუნქციაც ჰქონდა ამ ყველაფერს. დიახ, დავით, როგორც აღნიშნეთ, ეს არ არის პირველი შემთხვევა მსგავსი სურვილით და მოთხოვნით. აქვე აუცილებლად უნდა კითხოთ რუსეთ-უკრაინის უკრაინაში მიმდინარე ომის ფონზე, ასე ვთქვათ, უკრაინაში ოკუპირებული ცხინვალის რეგიონებიდან სამხედროების გაგზავნისა და დაბრუნების შესახებ. საინტერესოა, რა განცხადებები გაკეთდა კონკრეტულად ოკუპირებულ ტერიტორიებზე, თუნდაც სამხედროების მხრიდან, და მეორე მხრივ ასევე საინტერესოა, რა განწყობები ია ზოგადად სამხრეთ ოსეთში ამ ომში საკუთარი მებრძოლების გაგზავნასთან დაკავშირებით. კი, ეს ძალიან საინტერესო თემაა, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ, რომ ოსური ფორმირებები იბრძოდნენ უკრაინაში რუსეთის მხარეს, მათი ნაწილი დაბრუნდა. თუმცა ახლახანს გავრცელდა ინფორმაცია, რომ დაბრუნებული სამხედროების ნაწილი უკან გაუშვეს უკრაინაში. ეს არის წინააღმდეგობებით სავსე თემა ცხინვალის რეგიონის შიგნით. ეს არის თემა, რომლის გარშემოც ცადეს ოპონენტებმა ბიბილოვისთვის ხმების წართმევა. ანუ ძირითადი ბრალდება ორი ისმოდა. ერთი იყო საქართველოსთან კავშირი და ის, რომ მისი გარემოცვა ატარებს ქართულ პასპორტებს და რომ ისინი არიან საქართველოს მოქალაქეები და საქართველოს აგენტები, რა ძალიან მტკივნეული ბრალდებაა ცხინვალის შიგნით. და მეორე იყო ის, რომ კი ჩვენც ოპოზიციურად განწყობილი ხალხიც
რუსებს მეტი რუსები ვართ, ჩვენ რუსეთი გვიყვარს, გვინდა რუსეთთან შეერთება, მაგრამ გვიდგას გენოფონდის განვითარების პრობლემა, ჩვენი ახალ არ აკვავს საკმარისი რაოდენობის ახალგაზრდა მოსახლეობა და ამიტომ ჩვენთვის ეს იქნება სრული კატასტროფა, რომ ჩვენი ბიჭები იღუპებოდნენ უკრაინაში და იქნება როგორღაც მოვაგვაროთ ეს საკითხი და სამხრეთ ოსეთის მოქალაქეები იქ საბრძოლველად არ წავიდნენ. ამის გამოძახილი იყო ის, რომ მათი ნაწილი დააბრუნეს, თუმცა მერე შემდეგ არ ვიცავ, შესაძლოა რუსეთს იმდენად უჭირს, რომ ეს რაღაცა რამდენიმე ათეული სამხედროს იკოფნანს, მათთვის რაღაც გარკვეული მნიშვნელობის მატარებელიც არის, ან შეიძლება ბიბილოვი უმტკიცებს ამითი ერთგულებას რუსებს, რომელიც ამტკიცებას მაინცდამაინც ძალიან აღარ ჭირდება, ამაზე დაბეჯითებით რაღაცის თქმა ძნელია, თუმცა ეს თემა არის შიგნით ძალიან მტკივნეული და ძალიან ეშინიათ ამისი არამარტო ცხინვალში, არამედ აფხაზეთშიც. ახლა ვიცით, რომ აფხაზეთიდან რაც ვიცით, ნაკლები ადამიანი იბრძვის უკრაინაში, თუმცა არსებობს იმის შიში, რომ ამ რაღაც სამოკავშირეო ხელშეკრულებებზე დაყრდნობით და სხვადასხვა იმ მექანიზმებზე დაყრდნობით, რაც უკვე ანუ ადგილობრივ ამ სეპარატისტულ რეჟიმებთან გაფორმებული აქვს რუსეთ, შეიძლება ოფიციალურადაც თხოვოს დახმარება და ჩართვა ამ კონფლიქტში. აქედან გამომდინარე ეს შიშები მოსახლეობაში არსებობს და ეს არ არის პოპულარული თემა. შეიძლება ცხინვალში აბსოლუტურ უმცირესობაში არიან ადამიანები, ვისაც დამოუკიდებელი სამხრეთ ოსეთის კიდევ ჯერა და უმრავლესობაში არიან ისინი, ვისაც სურს რუსეთთან მიერთება, მაგრამ არავის აქვს სურვილი, რომ საკუთარი შვილები გაგზავნოს უკრაინაში პრაქტიკულად ამ განწირულ ომში სასიკვდილოდ. და ამ თემის, ასე ვთქვათ, ამ თემაზე კაპიტალიზაცია სადა სამხრეთ ოსეთის ყოფილმა ეგრეთ წოდებულმა პრეზიდენტმა ედუარდ კოკოიტიმ, რომელსაც ასევე სურდა კენჭისყრა არჩევნებში, მაგრამ არ დაარეგისტრირეს იმის გამო, რომ ზედიზედ 10 წელი არ უცხოვრია ცხინვალის რეგიონში. ესეც რაღაცა პარადოქსული ამბავი და საერთოდ ესეც აუცილებლად უნდა აღნიშნოთ, რომ ბიბილოვი იმიტოა უკონკურენტო კანდიდატი, რომ არც ერთი მისი რეალური კონკურენტი რეგისტრაციაში არ გაატარა ადგილობრივმა ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ. Тихта, Давид, ბოლო კითხვა გვინდა კითხოთ და ძალიან მოკლედ თქვენ შეფასებაც გვაინტერესებს. ჩვენ ვნახე ძალიან სასტიკი და შემზარავი კადრები ბუჩაში, რომელიც ალბათ არც ერთ ადამიანს არ დაუწყება და ამის პარალელურად ჩვენ გაჩნდა ინტერნეტის ანალოგები და გვახსოვს აფხაზეთში 92-93 წლებში მინერმოებთან დაკავშირებით აი გაგრის ფოტოები. საინტერესოა რა ანალოგიები არსებობს ამ ორ მოვლენას შორის და რაც მთავარია, როგორ მოქმედებს რუსეთი, რა არის რუსეთის სისხლიანი ხელწერა? ეს უკიდურესად კინეული თემაა და უკიდურესად აღმაშფოთებელი ალბათ მთელი ცივილიზებული სამყაროსთვის, იმიტომ რომ ჩვენ რუსეთისგან მიუხედავად იმისა, რომ ყოველთვის ყველაფრის მოლოდინი გვაქვს, მათ შორის არაადამიანური სისასტიკის გამოვლენების, ყოველთვის არსებობს რაღაცა, რასაც ადამიანის გონება შეიძლება ვერ გაწოდოს ამ სისასტიკეს და ბუჩას შემთხვევა ზუსტად იყო ასეთი ტრაგედია, ალბათ ვერავის წარმოედგინა. პირველ რიგში იმიტომ, რომ არ არსებობს არანაირი რაციონალური მიზეზი იმისა, რატო შეიძლება მოექცემ მშვიდობიან მოსახლეობას ასე, რომ არაფერს გაძლევს აბსოლუტურად არც სამხედრო თვალსაზრისით და არც საერთაშორისო არენაზე, რომ გასაგებია, რომ ეს რუსეთის ავტორიტეტს და დღეს არსებულ მდგომარეობას უკეთესობისკენ არცვლის. რაც შეეხება ანალოგიებს საქართველოსთან, კი, ჩვენ ნახეთ შედარებებს, ფოტოებიც ძალიან გავს ერთმანეთს, ხო, რაღაცის ეს გაგრის სანაპიროზე დატრიალებული ტრაგედიები და ასე შემდეგ, რაღაც ეს ვიზუალური მსგავსებაც ძალიან თვალსაჩინოა იმ მოვლენებს შორის. ცხადია, აფხაზეთის ომშიც, რომელშიც ოფიციალურად რუსეთი არ მონაწილეობდა, სეპარატისტული ხელისუფლების მომარაგებას, იარაღის წაქეზებას და ამ ომის გაღვივებას მთლიანად ხელს უწყობდა რუსეთი და მე მგონია, რომ ჩვენ საქართველოს მოქალაქეებმა, საქართველოს ხელისუფლებამ პირველ რიგში ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ სოფლიოს დავანახოთ, გავაგონოთ, იმიტომ რომ დღეს ჩვენი პოზიციები ამ მიმართულებით ერთგვარად შესუსტებულია, ჩვენი ხმა თითქოს არ ისმის ამ ყველაფრის ფონზე. ჩვენ ყველას უნდა დავანახოთ, რომ არათუ 2008 წელს, ჩვენ 90-იანი წლების დასაწყისშიც გამოვცადეთ ეს სისასტიკე და
იმ ყველაფერში იმ ომის დანაშაულებში პირდაპირ იყო ჩარეული მოსკოვი და ეს ქართველებს ჩვენი წილი, ჩვენი წილი მსხვერპლით, ჩვენი წილი სისხლით ამ ყველაფერში გაღებული გვაქვს და დღეს უფრო ხმამაღლა უნდა ვამბობდეთ ამას და უფრო კაფიოდ უნდა ვიდგეთ როგორც ვამბობთ ხოლმე ნათელ მხარეს. მადლობა დავით გადაცემაში მონაწილეობისთვის. დავით ბრაგვაძე უსაფრთხოების პოლიტიკის ინსტიტუტის დამფუძნებელი იყო ჩვენი სტუმარი.